ბავშვობათია ქეთი ასათიანთან ერთად ვისაუბრებთ დღეს ძალიან საინტერესო თემებზე ეს ჯანსაღი კვება არის ცალკე მიმართულება მაგრამ ცალკე არის ის მითები რომელიც ჩვენს გონებაში არის ჩაბეჭდილი ბებია-ბაბუისგან მშობლებისგან და რაღაცების გჯერა რაღაცების არა მე მაგალითად ნიკოლოს მთელი ბავშვობა გამიმწარეს იმით რომ ღორის კონზე დამზადებულ რაღაც აი ნუთელას მაგვარ შემადგენლობას აჭმევდნენ ალოეს არა კაკაოს ურევდნენ ცოტა ატკბობდნენ და ეს უნდა ყოფილიყო ფილტვებისთვის კარგი ნოემბრიდან იწყებოდა ეს პროგრამა რომ ზამთარში ფილტვების ანთება არ გადამეტანა ეს ახლა სწორია ნეტა იმშვენივრად ხარ და შეიძლება შედეგიც მოგცე ჩვენეთლე და შენ სუქარნიო არ გეუბნებოდი ბანაობის დროს არ ვიცი ხო ვის როგორ ალბათ ეს ფრაზა მაქვს ჩარჩენილი რაღაცა ეთყობა მაინც ფერხორციანი და ისეთი მსუქანი და ბუთქუჩა მაინც ასოცირდებოდა უფრო ჯამრთელთან ხო და ჯამრთელობასთან ხო და რა არის მართალი და რა ტყუილი ვინ გადაგვეხმარება ამ ყოლაფრის გარკვევაში თუ არა 1000-იანი ხო არა 1000-იანი რა თქმა უნდა ქეთის მოუხმოთ ჩვენთან სტუდიაში მოგესალმებით ქალბატონო ქეთი და დღეს ბევრი რაღაც ან დაიმსხრევა ჩვენს თვალწინ ქეთი გამარჯობა ან გამართლდება აბა როგორ ბრძანდებით გითხარი შვენივრად თქვენთან ერთად მით უფრო ქალბატონო ქეთი მითები არ მახსენდება იცით სიმართლე გითხრათ ალბათ ჯანსაღს ხეულში ჯანსაღი სულია ამ მითით მითი არ არის ეს პრინციპში მე ასე ძალიან კარგი ამართლებს ეს მე ტყუილად ჭამდი ამ რა ჭამდი რა ვთქვი ღორის კონს როგორ მეზიზღება ღორის კონს რა თვალსაზრისით აი ფილტვებს დაიცავსო მოკეთებს დაიცავს იმუნიტეტსო რაღაც არაფერი დაგემართება არა არის ასეთი მოსაზრებაც არა მგონია რომ ყველა მიერთმევდით ჩვენ მოხდენილად გამოიყურები როგორც ნიკოლოზ მაღნიშნა აგერ იმუშავა აშკარად იმუშავა რა ვერ ვიტყვი ჰემოგლობინი აგიწიათ თუ არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავის რაღაც სიკეთე ალბათ აქვს ამას ყოველთვის ქეთი ჩვენ გვაქვს მთელი რიგი ჩამონათვალი ამ ლეგენდებზე და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ მანამდე მოდით ნახოთ ახლა ქუჩის გამოკითხვა რას ფიქრობს საზოგადოება ამ ყველაფერზე ყველაფერი ის რაც არ გვასუქებს არ შეიძლება მივიჩნიოთ მავნებლად. მავნებელი არის. მავნეა კი. გასუქებს თუ არ გასუქებს, მაინც ყოველ შემთხვევაში მავნებელია. გასუქების გარეშეც მავნეა. ძალიან მავნებელი პროდუქტია და აზიანებს ორგანიზმს. ინდივიდუალურია და ერთი ნაჭერი არაფერს არ გააფუჭებს. არა. კი, მე მგონია რომ ნაკლები ცომეული ზოგადად ძალიან ჯანმრთელი იქნებოდა. ნაწილობრივ სრულად არა. ძალიან გემრიელია ჩემი აზრით. მოსაზრება რომ ჯანსაღსაკვები ძალიან ცოტა რამეს მოიცავს და უგემურია ძალიან მცდარია. რას გულისხმობთ გააჩნია ჯანსაღსაკვებში? ხილი გემრიელია, ბოსტნეული გემრიელია. შაქარი შაქარია და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ის ყავისფერი იქნება თუ თეთრი იქნება. არც ერთი. რა თქმა უნდა, ყავისფერი. მე მგონი ყავისფერი. ყავისფერი. გაყინულს ვყიდულობ, რატო იცი? რაღაც განსაზღვრულ მინუს რაღაც ტემპერატურაზე მთელი მიკრობები იხოცებიან. მე მგონი არ არის გაყინული სასარგებლო. არა. ალბათ, მაგრამ მაინც გამოიყენება. 2 ლიტრაზე მეტი წყლის დალევა არის სასურველი ჯანმრთელობისთვისაც და ორგანიზმისთვისაც. ისაც წნევა აწუხებს 2 ლიტრად ცოტა ზედმეტია. თუმცა ლიტრანახევარი წყალი ძალიან სასარგებლოა ნებისმიერი ორგანიზმისთვის. კი, რამდენად ვიცი კი. თავისთავად, საფულში მით უმეტეს. არა, ეს ადამიანის ორგანიზმია დამოკიდებული როგორც ვიცი. თავარია სწორი რაციონის შერჩევა, ჩემი აზრით. აბსოლუტურად არა, იმიტომ რომ ჯანსაღი ყვება არ ნიშნავს ბევრ ჭამას. ბევრი არა, მაგრამ საშუალოდ საჭიროა ალბათ. ქოქოსის ზეთი არის ძალიან სასარგებლო, ურევენ კურკუმაში და გამოიყენება მუცლის ტკივილის დროს, ჭიფში ისმევენ. ვიცი რა სასარგებლოა. არ ვიცი. იმდენად არა რომ ვთქვათ რომ ძალიან ცუდია ორგანიზმისთვის. ქოქოსის ყველა ზეთიც და ქოქოსიც ძალიან სასარგებლოა. კეთი როგორ შეაფასებთ გამოკითხვის შედეგებს? რამდენად ასე ვთქვათ იცის ხალხმა რა არის მითი და რა ასე ვთქვათ სტერეოტიპული მიდგომა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვამკვიდრებთ. ვფიქრობ რომ უფრო უმეტესმა გამოკითხულთა უმეტესმა ნაწილმა ვფიქრობ სწორად გაართვა მიღებულ დავალებას თავი, თუმცა ცოტა გამიჭირდა იქ ყველაფრის განხილვა, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ ამ თემას და დაუბრუნდებით ამ თემას. ვცლათ ამ საკითხებს, მაგრამ მანამდე სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ ჩვენი კოლეგა, ჩემი და ალბათ
ყველას ჩვენი მეგობარი ნუცა ქავთარაძე, რომელიც როგორც თავად ამბობს, აი გიჟდება, ისე უყვარს ეგრეთ წოდებული junk food-ი და კიდე კარგი რომ მას ნამდვილად არ ეტყობა ამ ასეთი კვების, ასე ვთქვათ, საბალალო შედეგები, იმიტომ ძალიან კარგად გამოიყურება როგორც ყოველთვის, მაგრამ როგორც ამბობენ, ის რომ ეს არ აისახება კილოგრამებზე არ ნიშნავს ყველაფერს, იმიტომ რომ თავარია ჯანმრთელობა, რომელსაც მაინც ტოვებს ასეთი კვება, ვთქვათ, თავის კვალს. ამის შესახებ ქეთი უფრო დეტალურად მოახსენებს, რა თქმა უნდა. რა მოგიყვანა და როგორ იკვებები, რას ეძახით? იცი არის ხო junk food-ის სიყვარულს, რას ეძახით? სასარგებლოზე ალბათ მეც ნაკლები შემიძლია რომ თქვა, იმიტომ რომ არ ვარ კომპეტენტური, მაგრამ ერთი რაც შემიძლია ვთქვა ის არის რომ არ არის აუცილებელი რომ ესეთი სწრაფი კვების პროდუქტი აუცილებლად გასუქებდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება არ უნდა ვამბობდი ამას და ცოტა ვფიქრობდი კიდევაც როგორ მეთქვა და მიმეწადებინე მაყურებელს, მაგრამ ძალიან მიყვარს ძალიან სწრაფი კვება, ეგრეთ წოდებული junk food-ი და ძალიან მიყვარს ბურგერი. რომ მკითხო რა არის? სენდვიჩები ეს ყველაფერი შედის. სენდვიჩი ნაკლებად. რომ მკითხო ჩემი საყვარელი საკვები რა არის? ბურგერი. აი ხო, ბერფენიანი, ესე კარგი შემწვარი ხორცი და დიდი უნდა იყოს. ცოტა რომ გიჭირს ჭამა იმ ზომის რო არის, ხო? კეთი, კარგად რო გააკეთო ეს ბურგერი სახლში, კარგი ხორცით, კარგი სალათის ფოთოლი, კარგად გარეცხილი კარგად ცხადი, მაინც ისეთია, არასასიამოვნო. ნუ რა სიხშირით შეიძლება რომ ეს ბურგერი მიირთვა? და თან დღეში რამდენიმეჯერ? იცით როგორ არის, ახლა ვერ ვიტყვი რომ ყოველდღე ამით ვიკვებები, მაგრამ თუ მაქვს ვთქვათ დრო ამის რომ წავიდე შესაბამის დაწესებულებაში, ან ვთქვათ სახლში მოვამზადე, იშვიათად, მაგრამ ვამზადებ ხოლმე, იმიტომ რომ მიყვარს ჩემი მომზადებული ბურგერი. არ არის პრობლემა. რატომაც არა. სახლის პირობებში, ანუ შინ მომზადებული ნებისმიერი კერძი გაცილებით ყოველთვის უფრო ჯანსაღად მზადდება, უფრო ესეთი არჩეული, კარგი ინგრედიენტებით, ვიდრე პირობითად ეს შეიძლება ესე ამ სწრაფი კვების ობიექტებში იყოს. მაგრამ მე მგონი, ნუცა სწრაფი კვების ობიექტებსაც წყალობს, მოდი ვთქვათ. არა. სწრაფი კვების ობიექტებს წყალობს, ნუცა და სახლსაც წყალობს, მე ასე ვიტყოდი და ხო, არ ვიცი ხო, რა თქმა უნდა, ქეთის კომპეტენციაში ვერ შევიჭრები, მაგრამ მიყვარს ძალიან და ზოგადად მგონია მე და მარიკამ ვისაუბრეთ ამაზე, რომ ძალიან დიდი წილი ამ ყველაფერში მგონია ფსიქოლოგიის, იმიტომ რომ მგონია რომ რაც გინდა, რაც გერგება, რაც ვიღაცა ჭამს ამ ბურგერს უყვარს, მაგრამ მე ხვდება რომ ამძიმებს და ძალიან ცოტა და ერთკვირიან პაუზას იღებს. მე არ ვარ ესე. ან არ არის არ მithams რომ აი იმდენი უჭამე რომ გავჩერდა. ჭამს ბურგერებს და არის ესეთ ფორმაში. მე სოფელ დავდივარი, ეკავას, ვარდ კაჭაჭას და ნაცარქად ამას ვაგროვებ და ამით ვიკებები, მაგრამ სულ წონის პრობლემა მაქვს. რაშია განსხვავება? რა თქმა უნდა მეტაბოლიზმში. ღმერთმა ქნას და ვისურვებდი რომ ნუცას მეტაბოლიზმი ასეთი იყოს მრავალი შემდგომი წლის განმავლობაში. არის შანსი რომ წლები გავიდეს და არის ამის ძალიან დიდი ალბათობა რომ დროთა მანძილზე თუ ნუცას საკვები რაციონი მხოლოდ და მხოლოდ სწრაფი კვების ობიექტების პროდუქციისგან შედგება, არის ძალიან დიდი საშიშროება იმისა რომ ასაკის მატებასთან ერთად შესაძლოა ეს ამჟამად ესე მოწოდების სიმაღლეზე მყოფი მეტაბოლიზმი და კარგი ნივთიერებათა ცვლა ცოტა შეფერხდეს და ეს გახდეს რისი წინაპირობა. თანდათან არტერიული წნევის მატების შესაძლოა მოხდეს ღვიძლის ხიმოვანი ალკოჰოლური ინფილტრაცია, ანუ ღვიძლის მეტაბოლიზმის დარღვევის. თანდათან შესაძლოა მოხდეს რა, სისხლძარღვების გამტარებლობის ერთგვარი რაღაცა პრობლემები, ანუ ცხიმოვანი ცვლის დარღვევა და შესაბამისად ცხიმის ფენის დალექვა, მაქსიმალურად მარტივი ენით ვცდილობ, ასე ვთქვათ, ავხსნა არა სამედიცინო ტერმინოლოგიით, არა, ეს ცხიმის ფენის დალექვა სისხლძარღვის სანათურის კედელზე. ის რომ ეს ამ ტიპის საკვები ნუცას წონას არ ამატებიებს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ დროთა მანძილზე ეს პრობლემა არ შეიქმნება. განდა ყველაფერი წონის მატება. წონის მატება არის ის რისკის ფაქტორი, რომელიც აი ამ ქცელ ჩამონათვალს დაავადებისას უწყობს ხელს. აი ზუსტად ეს მე არ ვიცი, რასაც ვერ ვხედავ იქ რა შვება ეს ყველაფერი, მაგრამ დღეს უჩქარდა ნუცას ხალხო და ახლა შევშინდი კი დილა რომ დაართავრე, მე რა ეს ალბათ დილის 5 საათზე გაღვიძების ბრალია, საკვებს ვერ დავაბრალე. უჩქარდა გული, მაგრამ ხა შეიძლება გამოიწვია. ხო, კედრი. წაგვივა ყველას ერთად გული. მე მაინც მგონია რომ ალბათ გენეტიკის წილით ძალიან დიდია, ხო, ამ ყველაფერში როდესაც არ იმატებ, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომ ჭამენ ცოტას, მაგრამ მიდიან თქვათ მამის და დედის ხაზისკენ და ამ შემთხვევაში მადლობა დედა. გენეტიკურ განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა იცით არაერთჯერ გვისაუბრია იმაზე, რომ მოდით აღვიქვათ ჩვენი ორგანიზმი როგორც ერთი დიდი ფაბრიკა, როგორც ერთი დიდი ქარხანა, რომლის მუშაობის, ისეთი გამართული მუშაობის წინაპირობა რა არის? ჯანსაღი, კარგი, სწორი საწვავის მიწოდება. რაც უფრო არაჯანსაღი, არასწორი, პირობითად ტრანსხიმებით, მარილით, შაქრით გაჯერებულ საწვავს მივაწვდით. ამ შემთხვევაში ჩვენ შემთხვევაში საკვებზე არა საუბარი. მით უფრო დროთა მანძილზე აი ამ ფაბრიკას, ქარხანას, რასაც ჩვენი ორგანიზმი ქვია,
რა თქმა უნდა შეფერხება ექნება მუშაობის თვალსაზრისით. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ვუსურვებ ნუცას, რომ გადაავლოს თვალი თავის მენიუს შემადგენლობას და საკვებს, რასაც წინასწარ პრიორიტეტებს. აბანაშ ჯობია. მარტო ბურგერზე სხვა რა, მე მიყვარს მაგალითად შემწვარი საკვები, რომელიც ნავნებელია. მე არ ვიცი როგორ წავენ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხო, ხშირ შემთხვევაში გარეთ. ანუ აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას თუ რა ფორმით არის ეს გემრიელად. გემრიელად, ძალიან კარგი. ანუ ჯანსაღი საკვების მომზადება გემრიელად ხომ შეიძლება. იგივე შეწვა ხომ შეიძლება. მოხდეს ისე რომ არ მოხდეს დიდი რაოდენობით არასასურველი ცხიმების და ზეთების დამატება. პირობითად სტეიკი, რომელიც ესეთი საკმაოდ მადის აღმძვრელია ალბათ უმეტესობისთვის. ის სტეიკი ხო შეიძლება გრილზე იყოს შემწვარი, მას არ დაჭირდეს თავის ცხიმის გარდა სხვა გარეშე ცხიმის დამატება და რატომ არა? ძალიან გემრიელია, შემწვარია და ვფიქრობ, მისართმევათა ძალიან კარგია. აი ხა ქეთი მე მგონი ზუსტად უპასუხა ჩვენს პირველ მითს. ახლა ჩვენი პრინციპი იქნება ასეთი, რომ ჩვენ დავასახელებთ რაღაც მითებს, რაც გვესმის მთელი ცხოვრება, ანუ შენ დაეთანხმები ან არ დაეთანხმები და ქეთი განგვიმართა. პირველი ზუსტად ეს იყო, რომ ჯანსაღი საკვები არ არის გემრიელიო. აი ესე არის ჩაბეჭდილი ხო ჩვენ რა თქმა უნდა ვერ დავეთანხმებით ამ მოსაზრებას. ვერ ვეთანხმებით? მე ვერ ვეთანხმები. არა, ნახე, ცოდნით ვერ ვეთანხმები რა თქმა უნდა, მაგრამ მე არ მიყვარს არც ხილი და არც ბოსტნეული. აი ქეთი ამბობს რომ შეიძლება გემრიელად ამის მომზადება. შეიძლება. კარგი, მეორე ვნახოთ, ჯანკ ფუდი და ბურგერები გვასუქებს თუ არა და თუ არ გვასუქებს ის მავნებელიც არ არის. ამაზე მე მგონი ახლა ამაზე მე მგონი ჩვენ უკვე გავეცით ამ შეკითხვის პასუხი. გავიაროთ მაშინ და გადავიდეთ მესამე მითზე, რომელიც არის ასეთი. კვერცხი არ უნდა ვჭამოთ ქოლესტერინის მაღალი შემცველობის გამო. ეს არის ძალიან ძველი და ჩაბეჭდილი. ყოილია ხო? იცით, ეხლა რაშია საქმე? საერთოდ ქოლესტერინი როცა გვესმის, ალბათ უპირველეს ყოვლისა ეს აღქმულია გაიგივებული რასთან? მაღალ წნევასთან, იგივე დაუშვათ ცხიმოვანი ცვლის მოშლასთან და ყველაფერს სულთან, გულის პრობლემებთან. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ქოლესტერინი არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურული ერთეული ესეთი სტრუქტურული მოლეკულა, რომელიც ყველა ჩვენი უჯრედის მემბრანას ჭირდება და ქოლესტერინი ასევე არის წყარო ისეთი ჰორმონების შექმნისა, როგორიც არის ტესტოსტერონი, ესტროგენი, კორტიზოლი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ჰორმონები. კვერცხის გულში არსებული ქოლესტერინისგან მიღებული ზიანი მერწმუნედ გაცილებით უფრო ნაკლებია, ვიდრე ტრანსცხიმით და სხვა ისეთი არაჯანსაღი ცხიმით მიღებული. რა რაოდენობით კვერცხი უნდა მივირთვათ? დღის რომელ მონაკვეთში, ანუ კვირის განმავლობაში რამდენჯერ? კვერცხი ალბათ ეს არის. ეს არ ქმნის არანაირ სირთულეს. რა თქმა უნდა, ამიტომ ჯერადობას, რაოდენობას, რომელ მონაკვეთში მივირთმევთ, ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ესეც ბევრია. შენს მენიუში კვერცხის ბევრია? აჰა, კარგი, ჩავინიშნოთ ესეც და გადავიდეთ შემდეგ თეორიაზე, რომელიც არის დამკვიდრებული ტრადიციულად, რომ ვარ დიეტაზე, ანუ ეს ნიშნავს, რომ არ ვჭამ პურს. აი პურის ამოღებით რომ ყველაფერს გაათქარწყნებენ ხო, მაგრამ კარგად მუშაობს. მართალია. იცით, როგორ ალბათ, მაგრამ ესეც ალბათ ინდივიდუალურია. თეთრ პურს თუ ჩავანაცვლებთ შავი ან რუხი პურით, რომელიც იქნება ესეთი მარცვლოვანი, მსხვილად დაფქული ნედლეულისგან მომზადებული, მე ვფიქრობ, რომ თუ ეს პური იქნება განსაზღვრული ულუფით დღის პირველ ნახევარში მიღებული, ის არ ქმნის ამასთან დაკავშირებით პრობლემას. იმიტომ რომ რას აქვს მნიშვნელობა? მარტო პურს ხომ არ მივირთმევთ დღის განმავლობაში რისგან შედგება მენიუ, ამას აქვს მნიშვნელობა იმისთვის, რომ შედეგად მივიღოთ წონის კლება. ვფიქრობ, რომ რამოდენიმე ნაჭერი, არ არის საუბარი ერთი პურის მithmevაზე არა, პირობითად ორი ნაჭერი პური დილით რომ იყოს საუზმის შემადგენელი ნაწილი რუხი ან შავი, ეს არ რთულებს წონის კლების პროცესს. თუ არ ჩავთვით ბურგერს არა, არ მიყვარს. ისე არ ჭამ პურს. ხო, აი ბურგერს უბრალოდ ახლავს თან, მაგრამ ესა პური არ მიყვარს. საჭმელს რომ მიაყოლო პური? არა, რაღაცები, ამიტომ მგონია რაღაცები არის ჩემი მხსნელი, მაგალითად არ ვჭამ ტორტს, ტკბილი არ მიყვარს თუ არ ჩავთვით შოკოლადს და ძალიან აბალანსებს. გაზიან სასმელს რაც შეეხება, ისეთი რაოდენობით ვიღებ, რომ ზოგჯერ მეშინია. ბევრი ხო ნუცა. დამოკიდებული ვარ, ეს უნდა ვაღიარო, ხო. აი გოგო მე. ეს ვიღობ. დამოკიდებული ვარ გაზიან სასმელზე ერთ-ერთზე, პირობად გვიყვარხარ ნუცა რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი არის საინტერესო ცხიმთან დაკავშირებული, აი კარაქზე რო ამბობენ, რომ კარაქი ხო მაღალ კალორიულია და მოდი ჩავანაცვლოთ მარგარინით, იმიტომ რომ უფრო დაბალ კალორიულია. ამ ქრას აქ ფაქტობრივად იდენტური კალორიაჟი აქვს მარგარინს და კარაქს. ალბათ საუბარი იცით რაზეა? მარგარინი პირობითად აღქმულია შედარებით
ნაკლებ კალორიულად ალბათ უფრო არა, არამედ იცით რაზეა საუბარი, რადგან სცენარეულია, ამიტომ უფრო ჯანსაღია. აი ეს მოსაზრება უფრო ხშირად მსმენია. თუმცა აქ შემადგენლობას აქვს მნიშვნელობა. ესე იგი, მასში არის საკმაოდ ცეთი ნაზავი ტრანსცხიმის და ნაჯერი ცხიმის. მაშინ როცა დაუშვათ, ქოლესტერინი არა აქვს, მაგრამ ტრანსცხიმი და ნაჯერი ცხიმი მასშიც არის. ალბათ ვისურვებდი, რომ არ იყოს არჩევანი მარგარინსა და კარაქს შორის, არამედ პირობითად ზეითუნის ზეთი ან თხევადი სახით ეს ცხიმი უფრო გაცილებით ჯანსაღია. თუნდაც. გამაგზავნე. ძილის წინ ცოტა ალკოჰოლის მიღება უკეთესია და ძილის გარანტიაო. ეს მე მართლა მეგონა და ხანდახან მიცდია ამ ყველაფერს. მე შედეგი როგორი იყო ნიკოლოზ? შენივრად დამძინებია. შედეგმა არ გაგვიძებია. აი გაგვიძება როგორი იყო? იცი რა, ცოტა სტუდავლე, კარგი და ეხა ნაბახუსები და თუ გადაქანდი არ რა თქმა უნდა, თუმცა ამას თქვენ შემთხვევაში ყოველდღიური ელფერი ხომ არ აქვს. თვეში ერთხელ. რა თქმა უნდა. იცით, სხვაჩვენს ამ თვალსაზრისით ჩატარდა ესეთი ერთ-ერთი კვლევა, სადაც პირობითად ეს ალკოჰოლი მიეცა ჯანსაღ პოპულაციას, ანუ ისეთ ადამიანებს, ვისაც არანაირი ჯანმრთელობის პრობლემა არ ჰქონდა. თავდაპირველად თითქოს ჩაძინების ეფექტი მართლაც ესეთი სწრაფი იყო, თუმცა შემდგომში დააკვირდნენ და ესეთი ასეთ დასკვნამდე მივიდნენ, რომ აი ამ ალკოჰოლმა ძილის წინ დაარღვია ძილის ფაზები, ასევე ძილი ხარისხობრივად არ იყო ისეთი კარგი, რაც დაუშვათ საჭიროა რომ იყოს და გაღვიძების პროცესიც იყო ცოტა დისკომფორტთან დაკავშირებული. ამიტომ ნიკოლოზ გაუმართლა და ამ თვალსაზრისით მას ეს ჩამონათვალი არ შეხებია და როდესაც ეხა სპეციალურად არ კეთდება და არის წვეულება, სადაც საკმაოდ კარგად მოელხენ, რა თქმა უნდა, ის ერთი ჭიქა ალკოჰოლი იქნება თუ ორი, ალბათ კარგად დაგაძინებს, მაგრამ 3 და 4-იც იშვიათად სავარაუდოდ, მაგრამ საძილეთ არ გამოვიყენოთ ალკოჰოლი. შემდეგი მითი ჩემთვის განსაკუთრებულად ყურადსაღებია, გაყინული საკვები უსარგებლოა. მე ყოველთვის იმ ხილს რაც მიყვარს, ეს არის ჟოლო, ეს არის ალუბალი და შავი ქლევი სულ ყინავთ ხოლმე და ბავშვისთვის ის უმივირთმევთ და მგონია რომ ეს ძალიან კარგია. აბსოლუტურად გეთანხმებით. იმიტომ რომ აი აქ წარმოდგენილი ხილი რაც არის, არა? აი სწორედ რომ ახლა არის ძალიან კარგი სეზონი იმისთვის, რომ გაყინვისთვის და სწორად გაყინვისთვის. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პირობითად ეხა მე ვერ დავეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ეხა გაყინული პიცა რა თქმა უნდა, როდესაც ის უნდა გაალღო ან მიკროტალღურ ღუმელში ან ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, იქ არანაირ ვიტამინურ და მინერალურ სარგებელზე საუბარი არ არის. მაგრამ აი თუნდაც გაყინული ხილი, რომელსაც ვყინავთ ახლა, რომ მე ზამთარში ის სიკეთე მივიღოთ, რაც მის ვიტამინებს და მინერალებს შვევია, სავსებით მისაღებია. კეთი, აი კომპოტებს რო ინახავენ და მურაბებს, ხო ბევრად უკეთესია რომ გაყინო და მე წავადუღებულ წყალში ჩატარო, ვიდრე კომპოტი შეინახო. ვიდრე კომპოტის სახით უამრავი შაქრით. აბსოლუტურად გეთანხმებით. აი ზუსტად წვენებზე გადავხდა. ბოსტნეულისა და ხილის ნატურალური წვენი კარგი დეტოქსია. კარგი დეტოქსია, ნამდვილად ბუნებრივი საშუალება იმისა, რომ რაღაცნაირად მოხდეს კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დარეგულირება, რა თქმა უნდა, ინგრედიენტებს აქვს განსაზღვრული მნიშვნელობა. ხშირად დეტოქსისთვის ჩვენ და სამწუხაროდ იყენებენ საფაღარათე და შარდმდენ საშუალებებს და ასევე ცოტა ისეთ არარეალურ კომბინაციას, რაც ძალიან არაბუნებრივი, არაფიზიოლოგიური და მავნეა. დეტოქს რაც შეეხება, თუ კი შეიძლება მოხდეს ლიმონის, პიტნის, ჯანჯაფილის ნაზავით, ან იგივე კივის გამოყენებით, გნებავთ იგივე სტაფილოს ვაშლის ნაზავი, ეს ხო რეცეპტები არის უამრავი. რა თქმა უნდა, ბუნებრივად ორგანიზმის გაწმენდა, ანუ დეტოქსიკაცია გაცილებით უფრო მისაღებია, ვიდრე აი ამ რაღაც საშუალებები. ხმობს ეს ნაყიდი წვენები. ნაყიდი წვენებზე არ არის. აი ხა თქვენ ფაქტობრივად მეორე შემდგომი მითი ჩამოთვალეთ, ხო? აქ წერია ესეთი რამე, რომ უზმოზე თაფლიანი წყალი სასარგებლოა. აი მაგალითად, მე ყოველთვის მთელი ჩემი ცხოვრება ამ თაფლიან წყალში საღამოს ურევ პიტნა, ჯანჯაფილს, რაც მაკაროც, ლიმონს და მე დილით მივირთვე ხოლმე. ეს არ არის სასარგებლო? ამას რა მიზნით აკეთებთ? რომ ეს სიამოვნოს. ანუ რამე სარგებელს ამით მე ვერ საუცნობ. ვერასოდეს ჩემ ცხოვრებაში. ამიტომ აი ეს არის ჩემი. ნუ ჩათვალეთ, რომ ეს თქვენ შემთხვევაში იდეალური გამოსავალია. ვინც არ არის ალერგიული. რა თქმა უნდა, მას შეუძლია ეს მიიღოს. ასევე აქ რას აქვს მნიშვნელობა? თუ კი თაფლის სიკეთე გვინდა მივიღოთ, მდუღარე ცხელწყალში ის როცა იხსნება, ის კარგავს, რა თქმა უნდა, ყველანაირი იმ სიკეთეს, რის გამოც ვიღებთ. პირობითად ეს იდეალური გამოსავალია, იცით ვისთვის, ვისაც არ აქვს მოთხოვნილება წყლის მიღების. რამდენჯერ ყოფილა, რომ აი ჩვეულებრივად წყალს ვერ მივიღებ, მაგრამ ვიცი, რომ დილით რომ გავიღვიძებ, საკმაოდ კარგი ენერგიისთვის, გამხნევებისთვის ერთი ჭიქა წყალი და თუ კი თაფლის დამატებით
შესაძლებელი იქნება ამ წყლის მიღება, რატომაც არა. რა თქმა უნდა, ეს არ არის საუბარი შაქრიანი დიაბეტით დაავადებულ პირზე. იქ სადაც თაფლის მიღება არ არის სასურველი და რეკომენდებული. პრაქტიკულად ჯანმრთელ მოსახლეს, თუ კი არ აქვს ალერგია თაფლზე, თუ კი რაღაც სხვა თანხლები პრობლემები, სადაც თაფლის მიღება აკრძალული ან შეზღუდული, შეუძლია რომ მიიღოს. შემდეგი მითი თქვენ ფაქტობრივად წინა გაკვეთილი უნდა მეთქვა წინა რომ ხილი უნდა მივირთოთ სადილის შემდეგ ეს არ არის კარგი. ამას არ ვეთანხმებით, რა თქმა უნდა, ჯობს. აი ნუცას мотиваცია როგორ გავზარდოთ ხილი და ბოსტნეული რო არ უყვარს. სხვათა შორის ვიღებ დიდი რაოდენობით წვენის სახით. წვენი, ანუ თქვენ თვითონ განზრებულ სასმელს კი ვსვავ, ბევრს როგორც თქვი, მაგრამ მიყვარს წყალით, წვენი, ანუ სითხე ზოგადად მიყვარს. ანუ ჩემით წურავ და თუ არ წურავ, სკოლებში რო იყიდება, ის სახში რო გამოდაბლენდა. ახლა დაწურულს თუ კი თქვა მიწყობს ხელს ბუნება და იმ მომენტში მაქვს ის ხილი რაც მიყვარს, მაგრამ ყიდულობ და თუ ყიდულობ, ნუ მაქსიმალურად ვცდილობ რომ რაღაცებს მივაქციო ყურადღება, რაც ეტიკეტზე არის დატანილი იმისთვის, რომ მაქსიმალურად ბევრი ვიტამინი მივიღო ამ სახით. ანუ ზოგადად რა თქმა უნდა, ხილი უნდა მივირთვათ დამოუკიდებელ კვებად. ყოველთვის ჯობს რომ საუზმესა და სადილს შორის გამოვნახოთ თუნდაც ის 20 წუთი, როცა შეიძლება რომ აი ამ ხილის ვიტამინური ღირებულება მივიღოთ, იმიტომ რომ სადილის შემდეგ ხილის მირთმევა არ ამართლებს. არ არის ლამაზი. არა, მაგრამ ჯანმრთელობის მდგომარეობის თვალსაზრისითაც არა. მე ამ სიას ოპოზიციაში უდგავარ იმ წამიდან, რაც პროდიუსერმა გამოგვიგზავნა, იმიტომ რომ მართლა იმდენი მითი დაიმსხრა, რომ ბოლოს მივწერა, რომ ნუ რაღა დარჩა მეთქი, მაშინ პირი ამოვიკეროთ მეთქი და ნუ დავამთავროთ ამით თქო, მაგრამ ნუ რას ვიზობთ, გავაგრძელოთ აბა. შემდეგი მითი აუცილებელი თუ არის მითი არ ვიცი, აუცილებელია დღეში 2.5 ლიტრი წყლის დალევა. ეს არის ის, რაც ძალიან ღრმად ჩაბეჭდილი გვაქვს და ვიცით რომ კარგია. იცით, ჩვენ ალბათ უფრო ჩაბეჭდილი გვაქვს მინიმუმ 1.5 წყალი და ზაფხულში ალბათ 2 ლიტრი. იცით, იძულები ძალდატანებით 2.5 ლიტრი წყლის მიღება, ვფიქრობ, არ ამართლებს, იმიტომ რომ ალბათ წონას რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულია ასაკზე, სქესზე, ფიზიკურ აქტივობაზე. რა თქმა უნდა, წყალი არის საუკეთესო, როგორ გითხრათ, გამაახალგაზრდავებელი საშუალება, წონის კლების ხელშემწყობის საშუალება, ბუნებრივი შარდმდენი საშუალება, თითეული ჩვენი უჯრედის დააღმოსტის ასაკზე სქესზეა რა თქმა უნდა დამოკიდებული, მაგრამ სადღაც სავარაუდოდ 70-80% ხომ წყლისგან შედგება. თუ კი არ მივიღებთ განსაზღვრულ რაოდენობა წყალს, მინიმუმ 1.5 ზაფხულში 2 litrს, ვისაც აქვს შესაძლებლობა, მოთხოვნილება, რომ უფრო მეტი მიიღოს და ის მას არ ვნებს, შეშუპებას არ იწვევს, რაღაც პრობლემებს არ ქმნის თირკმელთან მიმართებაში და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა შეიძლება რომ მივიღოთ, მაგრამ ესე რომ განსაზღვროთ რომ აუცილებელია 2.5 ლიტრი, ვფიქრობ ჯობს თავი შევიკავოთ ამ თვალსაზრისით. მინიმუმ 1.5 თუ შევასრულებთ, დეჰიდრატაცია მაინც არ გამოგვიყვება და ზაფხულში უკვე 2 ლიტრი სავსებით მისაღებია. კი ბატონო, ჩვენ შაქარზეც დავსვით ერთი კითხვა გამოკითხვაში და დაუბრუნდეთ ისევ ამ საკითხს, იმიტომ რომ რაღაც აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია ამ მაგიდასთანაც ამ საკითხმა. ყავისფერი შაქარი უფრო სასარგებლოა ვიდრე თეთრი შაქარი. რაღაცნაირად ყველას ასე გვაქვს წარმოდგენილი. იცით, ხუჯერთ ვერ იღირს და ვიხდით იმდენ. თუმცა ჩვენ ამ საკითხს შევეხეთ და ვისაუბრეთ იმაზე, რომ ფაქტობრივად ყავისფერ შაქარსა და თეთრ შაქარს შორის კალორიულობის თვალსაზრისით სხვაობა არ არის. ანუ ერთი არის, იცით, ალბათ უპირატესად მაინც როდესაც არჩევანს ყავისფერ შაქარზე შეაჩერებენ, აქ უფრო ლაპარაკია იმაზე, რომ არ გამასუქებს. ეს უფრო გამახტუნებს ვიდრე თეთრი შაქარი. ამ თვალსაზრისით გაუსვიჯერ ხალხი კალორიულობას და ასევე რაც შეიძლება ითქვას, რომ სხვა შორის ამ ყავისფერ შაქარს თავის შეფერილობას აძლევს ეს ეგრეთ წოდებული, იცით რა ქვია, ჭენჭო. აი რაც ფერს აძლევს და შესაბამისად მასში კვალის სახით არის რკინა, კალციუმი, კალიუმი, მაგრამ კვალის სახით. ამიტომ რაიმე უპირატესობა რომ უკეთესია ჯანმრთელობისთვის მივიღოთ ყავისფერი და არა თეთრი, მაგრამ თუ არჩევანია ჯობს ავირჩიოთ ჭენჭო. ჭენჭო. კიდე დაგვრჩა რამდენიმე ისეთი საკვანძო თემა განსახილველი, მაგრამ შეგვიძლია რომ შემდეგ გადაცემაშიც ასე ვთქვათ გადავიტანოთ ეს საკითხები, ძალიან რომ არ შევაშინოთ ნუცსა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ნელ-ნელა ეს ღიმილი ცოტა შევიწრა. ნორმალურად ვიკვებები, მე მაგათაც შაქარს არ ყავისფერს მოვიხმარ და არც თეთრს. რა წენს სვამ მაინც. ანუ რაღაცებს ვაშინებ ამ ჩემ ორგანიზაციას არ არის. ხო, რო ძალიანაც ეხა არ შემაშინოთო და მე მგონი თლათას ეს საბოლოოდ არ არის შენ შემთხვევაში. რომ მეშინოდეს ალბათ მოვიმატებდი კიდევაც და მავნებდა კიდევაც. რო არ მეშინია ეს ფსიქოლოგიური განწყობის ბრალია თქო მარიკას დიდი დავაჯერებ ამას. აქედან წყდება ყველაფერი და არა აქედან. მეც ასე მგონია. ახლაც ასე მგონია.
კეთი, რა შეგვიძლია ასე ვთქვათ და დასკვნის სახით გავაკეთოთ ჩვენი სტუმრის მაგალითზე და თუნდაც ჩვენი იმ გამოკითხვის ასე ვთქვათ რეზიუმეთ, რომელიც მოვისმინეთ გადაცემის დასაწყისში. რეზიუმეთ ალბათ გამოდგება ის, რითიც დავიწყე, რომ ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. ამ თვალსაზრისით რეზიუმეთ გამოდგება ის, რომ სწორკვებას ალტერნატივა ნამდვილად არ აქვს. რა თქმა უნდა, დაშვებულია ყველა ის გადახვევა, რაც ორგანიზმისთვის ზიანის მომტანი არ არის, მაგრამ რეჟიმს დაბალანსებულ საკვებ რაციონს, ცილას, ცხიმს, ბოსტნეულს, ხილს, ვიტამინს, აი ამ კომბინაციას, რა თქმა უნდა, ვერანაირი ალტერნატივა წინ ვერ დაუდგება, თუმცა ვისურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ ნუცამ ჩვენი ეგრეთ წოდებული შეგონებანი მეტნაკლებად გაითვალისწინა, ის რომ ეს ნუცას ვიზუალზე ასახვას არ პოვებს და ის არაჩვეულებრივად გამოიყურება ღმერთმა ქნას, რომ ასე იყოს მომდევნო მრავალი წელი, თუმცა მაინც ვთხოვ ნუცას, რომ საკუთარ ჯანმრთელობის მდგომარეობას უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს, რომ შემდგომ შედეგი არ იყოს დაუშვათ უფრო რთულად, როგორ გითხრათ, მოსავლელი და გასამკლავებელი. მე მაქსიმალურად ვეცდები რომ გავითვალისწინო პირობას. რამე ხო არ გაქვს უკვე გამოუძახებული ეთერიდან რომ გახვალ რამე ხო არ გებოდება. არა, იმიტომ რომ ეთერიდან ეთერამდე სოფლის ნობათი მრჩეველის ხოლმე. მართალი ხარ, აი სოფლის ნობათის. მე რომ ნახავ ჩვენ ადრეს. სასარგებლო და გემრიელი, მადლობთ რომ ჩამაწოდე ეს თემა, იმიტომ რომ გემრიელი და თან სასარგებლო პროდუქცია, როგორიც არის დასალევი იოგურტები სოფლის ნობათისგან, დღესაც ჩვენ სტუდიაშია წარმოდგენილი მარიკა მაირჩია კიდეც ერთ-ერთი მისი ფავორიტი. ტრადიციულად ატმის არომატით. ძალიან დიდი მადლობა კეთის. ერთი კვირით გემშვიდობები და ამ საკითხებს მას ასე ჩაგაბარეთ შემდეგ გაკვეთილზე, როგორც დღეს ვიხუმრეთ უკვე. მანამდე? მანამდე ახლა რეკლამას დაუთმოთ, დრო და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.